არა თავში 1000 ფიქრი ირეოდა. ოცნებაში ერთი მეორეზე უკეთეს კოშკებს აგებდა და თავისთვის. მამა, ისე მომეწოდინე რა დედა ყვირილის. დედა რატო ყვირის? მამა წაიკითხე, მიდი. ჩათვალე რომ მე გამიცადნებ, დედა შენი არც შუაში არ არის. მიდი წაიკითხე მამას სიხარულო. მიდი. მიდი პინოქიოზე რა. შვილო. აი ასე ვინ მეცადინეობს? შენ მარტო ეს მითხარი. აი ასე ამ მდგომარეობაში. ოცნებაში რა დავა? ერთი რა დაგიშა? რა დაგიშავა? მიგვანებე გოგო, თავი მეცადინეობს ბავშვი, წადი კაცო, რა ხელიშემშლელი ხარ შენ რა? ვაიმე. ვაი ჩემი აი ეგრე წაიკითხე. მიდი მამა, მთავარია წაკითხვის მერე მოყვე და სულ ერთი ეხა რო თუ გინდა თავდაყირა დადგი ისე წაიკითხე. პინოქიომ ახალი ანგანი იღლიაში ამოიდო.